თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ყარაჯლის ნომერ 39-ე საარჩევნო უბანზე საჩივარი დაიწერა. საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ იორმუღანლოში კი უცნობი პირები ამომრჩეველს პირადობის მოწმობებს ართმევდნენ. როგორ მიმდინარეობდა არქართულენოვან დასახლებებში საარჩევნო პროცესი და ჰქონდათ თუ არა სწორი ინფორმაცია ადგილობრივებს იმის შესახებ თუ რა სახის არჩევნები ტარდებოდა. თემის დეტალებით კახა კუპატაძე. სოფელ ყარაჯლის 39-ე უბანზე საჩივარი ადამიანის უფლებათა ცენტრის წარმომადგენელმა დაწერა. თამარ ავალიანის თქმით, საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ელხან მამედოვი ნაციონალური მოძრაობის დამკვირვებელს უბანზე ლალინონიკაშვილის დაკვირვების საშუალებას არ აძლევდა. ელხან მამედოვის თქმით კი პარტიის დამკვირვებელს ის ხელს არ უშლიდა. კერძოდ საჩივარი დავწერეთ გადაცდომებთან დაკავშირებით, რომელიც განახორციელა საბნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. კერძოდ ერთ-ერთი პოლიტიკური გაერთიანების წარმომადგენელს არ აძლევდა იგი უფლებას, რომ ასე ვთქვათ, დაკვირვებოდა და პროცესს და უთითებდა რომ დაეტოვებინა ასე და უბანი ასევე წილისყრაში არ მიაღებინა მას მონაწილეობა რათა დაკვირვებოდა პრეტენზიების და საჩივრების როგორ ატარებდა მდივანი ასევე აგრესიას გამოხატავდა ზოგადად დამკვირვებლების მიმართ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ ვიყავთ ჯექით გამოყოფილ ადგილას და პროცესს ხელს არ უშლიდით ამას და დაასტუმრებენ სხვა დამკვირვებლებიც და ზოგადად საჩივრების და პრეტენზიების დარეგისტრებასთან დაკავშირებით ჰქონდა ასე ვთქვათ პრობლემა არ ვეთახმები რა მოხდა იმენ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი იდგა კაბინასთან. მე უთხარი რომ გადმოდიქი და მე არ შეიძლება მანდომა. იყვნენ არა სამთავრობო ხალხის ისე ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტი თუ რაც არის. მაგათ უნდათ რაღაც გაკეთება შეიტანეს რომ მაღალი ხმით უთხრო. რო გადმოდიოდა მაღალი ხმით იმდე აი მე ერთფეთოდა საგარეჯოს საარჩევნო ოლქის 54 ლამპაროს საარჩევნო უბანზე კენჭისხლის შენობის შესასვლელთან უცნობი პირები ამომრჩევლებს პირადობის მოწმობებს ართმევდნენ და მათ პერსონალურ მონაცემებს ამოწმებდნენ კახეთის საინფორმაციო ცენტრთან საუბარში მათ განმარტეს რომ ამომრჩევლებს ეხმარებიან თუ ვინ რომელ უბანზე მივიდეს ხმის მისაცემად ამავე უბანზე ამომრჩევლები ხმის მისაცემად ქართული ოცნების აგიტატორების მიკროავტობუსებით მიჰყავდათ ეს საარჩევნოს უბანს რომელ ადგილდეს როგორ? ისაუბრე. აჩვენებს ხალხი რომელი უბანში არის? იმას სანა. იმას არ ნახავთ რა, ვინც სადაც უბანია. ვინც სადაც არის? ყველგან არის ეგეთ ადგილი, ყველა უბანზე? აა ეს გვერდზე და ბრად ნომერს აძერე. რომელი აქ არ ნახავთ. ტელეკომპანია თანამგზავრი დაინტერესდა ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს აქვთ თუ არა ინფორმაცია რა სახის არჩევნები ტარდება ჩვენს მიერ გამოკითხულ რესპონდენტების უმრავლესობამ არ იცის რა ტიპის არჩევნებია რა სახის არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა როგორც რა სახის სახელმწიფოში ვის მიერ თითქმა ანუ რა სახის არჩევნებია საპრეზიდენტო საპარლამენტო ადგილობრივი და ნახოთ შეიძლება რა ვიცავა ჯერ ფიქრობთ რა რომელი ის იქნება რას მიცემთ ხმას. ხო, მაგრამ რა სახის არჩევნები არიცით? არა. ქალბატონო, რა სახის არჩევნებში მიიღეთ მონაწილეობა? განა ვიცი რა. რა სახის არჩევნები არიცით? რა ვიცი, ბჭო. არ ვიცი. რა სახის არჩევნები არიცით? არ ვიცი. დეპუტატის. რა ვიცი, რა მნიშვნელობა აქვს, არ ვიცი. რა არჩევანს გააკეთებს თელავის მუნიციპალიტეტის არქართულენოვანი მოსახლეობა ამის შესახებ უახლოეს პერიოდში გახდება ცნობილი.